ჩემი რასაც ამდი გოგორო შეხვედრო და კოცი დეიტს. ბიჭო, ბაია, ჩემი აზრით ბაია პატარაია, არის ძალიან წინწასული და ჩვენ ვერ ვეწევით უბრალოდ მაგის აზროვნებას რა. ახალი დრო და გირჩი მეტი თავისუფლება გაერთიანდეს, რომელმე გითხრეს რომ დროა გირჩიოთ ახალიო. მანდა რომ ანუ ამ წინადადებაში ახალი. არა, ამ წინადადებაში რომელი საკვანძო შენია. დროა გირჩიოთ ახალი, ახალი ალბათ. მე არც საცობების პრობლემა არ არის ამათთან ერთად. საკუთრების ინდექსში პირველ ადგილზე ვართ. რა პრეტენზია არის საერთოდ? ძალიან მაგარ ქვეყანაში ცხოვრობთ რა. ეს ჩემია. ო, ოკეი, მშობს. ესე იგი, დავიწყოთ თავიდან. მოდი გაცნობთ თავიდან. ოკეი. დავიწყოთ. დაიწყე. დავიწყო. ოკეი. მოგესალმებით, მეგობრებო. მე ვარ ბაჩა, ეს არის აკაკი. სალამი. ჩვენ გადავწყვიტეთ, რომ შექმნათ სოციალური ქსელებში პლატფორმა, სადაც გავაკეთებთ კონტენტს, რომელიც შეეხება ძირითადად პოლიტიკურ საკითხებს. და ვეცდებით, რომ ვიყოთ მიუკერძოებლები, ობიექტურები და განსხვავდებოდეთ იმ ტელევი არხებისგან იმით, რომ გქონდეს ჩვენი დამოკიდებულება ჯანსაღი ზოგადად პოლიტიკურ საკითხებზე და ხალხს მიცვეთ საშუალება, რომ ორივე მხრიდან შევახედოთ ამათო იმ პოლიტიკურ მოვლენას. ბაჭა, რაც არის ახლა პრობლემა რეალურად, რატომაც ჩვენ ეს დავიწყეთ, მთავარია ვთქვათ, რომ ჩვენ მედია საშუალებებს აკლიათ ობიექტურობა. არ გვესაუბრებიან რეალურ თემებზე და ცდილობენ, რომ ადამიანების ყურადღება გაფანტონ. ხო და ასე რომ ცდილობენ, რომ თავიანთი რაღაც საკითხები წამოჭრან ის და თან მიკერძოებულად პოლიტიკური ისე. ო, ისეთ საკითხები წამოჭრას თვითონ აინტერესებს და რეალურად ხალხის ინტერესებს ხდება. ხო და ჩვენ კიდე რაღაც გვინდა, რომ ეს სიურცე ამოვავსოთ. ოკეი. და თქვენ დახმარებას დაგჭირდება, რომ გვიყურებთ. ძალიან კარგი. და გამოიწეროთ ჩვენი არხი, დაგვალაიქოთ, კომენტარი დაგვიწეროთ თუ რამე არ მოგეწონებათ და დღევანდელ ვიდეოში ბაჭას და მე მოგვაქვს რამდენიმე ნიუსი ამოკრეფილი და გვინდა, რომ ჩვენი პოზიცია დავაფიქსიროთ ამ სიახლეებთან დაკავშირებით. ხო, ანუ აკაკის აქვს რამდენიმე ნიუსი მოტანილი, რომელიც არ ვიცი რა ნიუსები აქვს და ასევე მე მოგს რამდენიმე ნიუსი და აკაკი მარიცის რა ნიუსებია, რომ ესე ასე მომზადებულები არ მოსულიყავით და ეს ჩვენი აზრი ჯანსაღად დაგვეთქვით. ხო, რომ არ ვიცოდეთ რაზე ვლაპარაკობ და წინ წარ მომზადებულიყავით. მოდი, მოდი ბაჭა დავიწყოთ. ხო, დავიწყოთ. ჩემი ნიუსები დავიწყოთ. ოკეი, დაიწყე. კარგი, პირველი ნიუსი. მოი, ერთი წამით. ეს თქვა. ოკეი, რა. ანუ, ხო, რაღაც პოლიტიკასთან ახლოს არის რა, ჩაუვლი და თან. იო, ძალიან გადაუბა რაღაცა. საცხოვრებო თემასაც. ბეიძე წავედი და კოცი აღმოჩნდა. დავშორდი. ამაზე დიდი რედ ფლეგი არსებობს. ანუ რაღაც ჯგუფი არის, სადაც გოგოები და ბიჭები თავიანთ პრობლემებს ანონიმურად აფიქსირებენ და მე კომენტარებში. ჩვენ რას იზამდი გოგორო შეხვედრო და კოცი დეიტზე. ბიჭო, ჩემი დამოკიდებულება არის, რომ ანუ ზოგადად ეს პოლიტიკური თემები რაღაც საყოფეთ ცხოვრებო საკითხებში არ უნდა მე არავრევი. არ მე მაგალითად ვერ მესვენ კონტაქტს ვერ დავამყარებ ეგეთ ადამიანებს. ჯო, ანუ რა შუაში, ანუ აი 50 ხაზავს, მაგრამ ცხოვრებაში შენთან რა დამოკიდებულება იქნება? რა რას გაგიფუჭებს? ბიჭო, ანუ საკომუნიკაციო დიქნება რთული რა, ანუ ვერ დავემთხოვით ერთმანეთში ვერაფერში. აი რაში მაგალითად? არა, ყველა ხოლმე სულ კონფლიქტი იქნება მუდმივად. ხო და მე კიდე არ მომწონს, ანუ ისეთი პოლიტიკური გარემო გვაქვს, რომ უკვე ანუ დემოგრაფიული პრობლემასაც მიჩნევს. ხოცობის გარდა სხვა რაღაცაზე დავხუჭავდი თვალს, მაგრამ მე მგონი ძალიან დიდი ეს პლეგია. ნაცი რო ყოფილიყო. მე დავხუჭავდი. აბა ვინ უნდა ყოფილიყო? მომენტად არ მომწონს, ნაცი ყოფილიყო, დავხუჭავდი თვალს. აი მე ხოცებზე გაქრა. კი, ხოცებზე მაგრამ. ხო, მე არ მგონია, რომ ეს ჩემი აზრით არ მგონია ეს იყოს პოლიტიკა. კარგი, ხო. ოკეი. და ანუ ეს პოლიტიკური თემები რაღაც საყოფა ცხოვრება საკითხებში არ მგონია რომ გადავიტანოთ, მაგრამ ანუ ხა პოტენციურად ესენი შეიძლება წვრილი ყოფილიყვნენ ბავშვები ყოლოდათ და დემოგრაფიული პრობლემაც რაღაცნაირად ოდნავმაინც არ მიმაჩნია მე დემოგრაფიული პრობლემა რო გვიდგას ჩვენ. იმოდი შემდეგ ნიუსზე გადავიდეთ, რაც უფრო რეალურია. კომენტარებში დაგვიწერთ ამაზე რას ფიქრობთ რა. აი მამუკა ხაზარაძე ციგნის მოყვარულ საზოგადოებას შეხვდა და თავისი ციგნი გამოუშვა სიმართლე გითხრათ, ესე ქვია. რა კაი სათაურია, ეს სიმართლე გითხრათ. მართლა სიმართლეს ვეუბნებოდეს ვაფშე ყველაზე კაი რაწეიში. უნდა ვიყიო უცი. სიმართლე გითხრათ, ყველაფერს გატყუებთ. რაღაც ეგეთი უნდა ეწეროს. სიმართლე გითხრათ, თვარის შუქზე მანდარინების კრეფა არ მიყარს.
მოგეთყვით. ასე ცხენი დავიჯრით ოპ ხოლმე. ო ესე რაღაც სიგიჟეები მეწერა. არ ვიცი ანუ ჯერ მინუტუ წაიკითხა მეტა. თუ უნდა წაიკითხეთ დაგვიწერეთ კომენტარში და გითხარით რას ფიქრობთ ამ ამ ნიუზზე. კაი, შემდეგი ხო ამს დიდი დრო და უთმოთ ახლა ცოტა ესე. ну халхо моклет ეხა რა ხდება რა ჯერ რაღაც მცირე ნიუსებს განვიხილავ და უფრო ნენერა გადავდივართ ხო შევეჩოვე ჩვენს ახლა მნიშვნელოვან თემებზე გადავდივართ რა და შემდეგი ჩემი ნიუსი ესე იგი ტევი იმეც ქონდა ესეთი პოსტი რაღაც სტატისტიკა გამოაქვეყნა რომ რაღაც ორგანიზაციამ რომ საკუთრების უფლების ინდექსით საქართველო 40 საუკეთესო ქვეყანას შორისაა და რაღაც მსოფლიო საუკეთესო 10-ულშია 40 საუკეთესო ქვეყანას შორის თუ ვარ 10-ულში როგორ ვთქვი, ესე იგი საუკეთესო 10-ულში ყოფილი. ხო, ანუ ევრაზიის საუკეთესო 3-ულში და ევროპაში კი პირველ, ანუ ევროპაში პირველ ადგილზეა. ნუ საკუთრების დაცულობის. ხო და გადავედი ამ სტატიაზე და ინფორმაცია წერია მარტო ვინ ჩაატარა ეს კვლევა თორე, ანუ რეალურად კვლევა რაზე არის ჩატარებული ამ ამ ნიუსიდან ვერ გავიგე. ანუ არ რაზგულის ყოველთვის მომცემი ნიუსი არ არის, უბრალოდ ემსახურება იმას, რომ დაგვანახონ, რომ ვითომ რეალურად ყველაფერი კარგად არის, ჩვენთან საკუთრების უფლება მაქსიმალურად არის დაცული, არავის არაფერი არ ხის მოჭრა რო არ შეგვიძლია ეს აზრი აღარ ჩვენ საკუთარ ეზოში. კარგი, ამაზე ხო დააფიქსირეთ თქვენი კომენტარი და არის. ეს რა არის? ახო, ვიცი, აი მოდი ხა ცოტა კაი, მოდი ეს ჩვენ იმას ქენი. ხო, ბაია პატარაიას ეწერა ესეთი პოსტი, რომ ბავშვის მოულაც და სახლის საქმეც არის ძალიან დიდი შრომა და უნდა ანაზღაურებადი უნდა იყოს, რა, ანუ ქალი რო თავის ოჯახში რაღაც სახლის საქმეებს აკეთებს, ეს უნდა იყოს ანაზღაურებადი. და ვისგან ვინ უნდა ანაზღაუროს? ეგ არის ყველაზე მნიშვნელოვანი. ეს რა ქმარი თუ გადაუხდეს ფულს, მე არ მაქვს პრობლემა რა. ბიჭო, ბაია, ჩემი აზრით ბაია პატარაია არის ძალიან წინწასული და ჩვენ ვერ ვეწევით უბრალოდ მაგის აზროვნებას რა. ისეა განვითარებული ისე სიღრმეებში უკვე ჩასული, რომ უბრალოდ ქართული ხალხი არ ვიმსახურებს. არა, მოდი სერიოზულად განვიხილოთ რა. ანუ ადამიანი ძახის, რომ მზრუნველობით სამუშაო უნდა იყოს ანაზღაურებადი. ზრუნველობ სამუშაო, ანუ შეშვილებს რომ ული. ხო, უნდა გიხდეს სახელმწიფო მაგაში ფულს. სახელმწიფო ალბათ იგულისხმება სახელმწიფო. კედო სექტორიდან რო არ გადაგიხდეს რომ უნდა. ხმარი. ბიჭო, ხმარი ანუ როგორ უნდა დაავალდებულო ხმარი რომ ცოტა ფული გადაუხადე? მაგას მაგაში მაგას გულს ხმავს. ანუ შეიძლება რაღაც 1000 ლარი რო გადაუხადო ცოტა ხელფასად. ოღონდ უნდა დაარეგისტრირო ეს. აჰა, აგრიც ხო და იმას საშემოსავლო უნდა გადაიხადოს იმან ბიჭო. ხო და ბიუჯეტშიც ფული შევა რა. აჰა, მაშინ ჩვენი რიდები ყოფილა წინ. პატევის ცემა ბაია პატარაია. ბაია პატარაია ხოლმე. წარმოიდგინე იდეა. შემდეგი რა ხდება? ხო, ეს ან საინტერესო. ეს ის არის, ხო? ტრამპის დაცვა. ბიჭო, ტრამპს ესროლეს მოკლედ, რა, ეგეც განვიხილოთ, რა, ბარემ რომ ესე იგი, სიტუაცია იყო ესეთი, რომ 20 წლის ახალგაზრდა დემოკრატიული პარტიის მხარდამჭერმა 150 იარდის მანძილიდან ესროლა ტრამპს. ორი ადამიანი ამკვდარი, თვითონ ეს ადამიანი, ვინც განსროლა განხორციელა, ის ის ჩაცხრილეს და ტრამპი არის დაჭრილი ამ ყველაფერთან ერთად. რა, ნუ მართალია ყურის ბიბილოში. მაგრამ უფრო ისა ტანში რო დაჭრილი ყოფილიყო, უფრო არ იქნებოდა საშიში ალბათ, ვინაიდან თავთან იმდენად ახლოს ჩაუვარა, ანუ თავის არასთან რომელიც ლეტალური შეიძლება ყოფილიყო რა. ყველანაირად გამორიცხავს ჩემში იმის უსრო რა იმის დადგმულ სიმულაციასთან მქონდეს შეიძლება კავშირი რა და ეს ჩვენთან ძალიან ის იყო საქართველოსში ძალიან აქტუალური იყო რა შეიძლება თვითონ დაედგაო და რისკი ამჯერა საერთოდ ანუ ხო ხო ეგეთ რისკზე არავინ არ მიდის ხო ყველაფერს გააკეთებენ რომ ეს რაღაც ის არ მის ცენტრალს ამ კონკრეტულ სურათს რა შეეხება ხო აქ რა ხდება ანუ ეს ქალი რა ციფრად რო არის შემოხაზული ეს არის დაცვის წევრი ოღონდ აყვანილია კოტირებით ანუ 10 დაცვის თანამშრომელი თუ ყავს 4 უნდა ყავდეს ქალი ესე იგი რაღაც ეგ არის არა 3-დან 1 3-დან 10-დან 3 რა 10-დან 3 ხო და სროლის მომენტში ეს ქალი იმის მაგივრად რომ თავის ესე რომ ვთქვა დაცვის ობიექტს გადაფარებოდა პირიქით ეფარებოდა რა ისე ჩვენთან ახლა პარლამენტში იყო კვოტირება და გავაუქმეთ კიდევ კარგი მაგრამ აი სხვა კერძო სექტორებშიც რო გქონდეს რა მსგავსი პრაქტიკა შენი ჩვენთან ვინმე იმუშავებდა დაცვაში ვარა და დაცვის თანამშრომელი ქალები არიან კი. ნუ ფიზიკად არ შემხვედრია მე უბრალოდ. არ მე კი შემხვედრია. ოკეი. კი, ხო შორის მარკეტებში. რამდენი დეფექტურები იყვნენ? არ ვიცი ხა ის არ მქონია. აი მოიპარია იმოვეჭი. შეიძლება გამოვცადოთ. ხო და ნუ ეს კოტირების ეფექტია რა ზოგადად, როცა კოტირებით არ აქვს შობა ქალი იქნება ან თუ კოტირებით აკავს ვიღაცა რისკი იმის რომ თავის საქმეში არაპროფესიონალი არ იქნება, ძალიან დიდია რა.
ოს. აგ შემდეგი ნიუსი. ქალაქში პარკირების პრობლემა არ არსებობს კახა კალაძე. კი, ჩემი მოტოს შეიძლება თო პარკინგზე ხომ სადაც მინდა ზმაომი არ მაქვს. შეიძლება ხა მეც კარგად დავაპარე პარკინგზე. მართალია ეს კაც. ჩემ ამ არც საცობების პრობლემა არ არის ამასთან ერთად, საკუთრების ინდექსში პირველ ადგილზე ვართ. რა პრეტენზია არის საერთოდ? ძალიან ძალიან მაგარ ქვეყანაში ცხოვრობთ. ხო, ანუ ისეთი ის კონდა წინას არჩი რომ აბანია რომ ისეთი პარკიო რაღაც პარკირების იმეებსო არ ზრდისო. უაზრო 10 ვარიანტი არის. 10 ვარიანტი არის, ყოველ რომელიც არ ახსულდებოდა, იგი ყველაზე მნიშვნელოვანი შე ფურცელი იყო იმჯარიმის ფასი და ეხლა 50 ლარი არის გახუთმაგებულია, გადაიყვანეს 250, ადრე იყო 60 ლარი, ხა არის 250 ლარი. აჰა. გადაყვანე მანქანა რომ გამოიყვანო და პლუს კიდე პარკირებაზე რა უსაშინელი ხდება. აუ, ამას რა დავამატოთ, სახელმწიფო სერვისები არის ყველაფერი ძალიან გაძვირებული რა. აი, პირადობის აღება მე რომ ახსოვს 30 ლარი ღირდა და დაჟე პირველი პირადობის აღება რომ მომიწია, მაშინ უფასოდ მომწეს რა პირველი პირადობა და წელს მოუწია ჩემ ძმას პირადობის აღება და 70 ლარი გადაახდებინეს პირველი პირადობის აღებაში. ანუ ყველაფრის ფასები მინიმუმ გაორმაგებულია. მაგასაც თავის ახსნა აქვს, ხო? ანუ ალბათ ის რაღაც რომ ყველაფერი კარგად რომ მიდის, ეგ არის მაგის ახსნა. დუხს, ეკონომიკას დუხს. ეკონომისტის ყოველებ ალბათ თქვა და ავახსნევინოთ რატო ხდება ეს. მე ვიცნობ რამდენიმე ეკონომისტ და ჯობია ეგ იმათთან გავერთო ეს ეგეთები. კარგი. მე მგონი მოურჩიმე. ჩემი ნიუსები და მე მეკითხე ახლა ჩვენთან რა ხდება ცოტა გავ სერიოზულობ. Ну, მოგლეთ წინა კვირაში ესეთი ამბავი იყო 12 ივლისს, გაიფიცნენ Evolution Georgia-ს თანამშრომლები 4000 კაცია დაფიცული. და ეთხოვენ ხელფასების ზრდას. მაგათ ხო ის რაღაც ჩატის სკრინები გავრცელდა, ხო? რაც აუ ძალიან საზღიროა იყო, ბოლომდე ვერ წავიკითხე იქ რეებსაც წერდნენ რა, საერთოდ კონტაქტიდან იყო თანამოგლეჯილი და რაც შეიძლება თანამშრომლების გაფიცვას რა, ვიღაცები წერდნენ რომ ა უფლება გვაქვს რომ გავიფიცოთ, კი ყველას აქვს უფლება რომ გაიფიცოს რა, რა თქმა უნდა, თუ გინდა საერთოდ არ მიყვდეს სამსახურში, ვერავინ არ დაგაძალებს მუშაობას. უბრალოდ შედეგს ამას ის შედეგი ექნება რომ კომპანიის თანამშრომელი ნელ-ნელა ეტაპობრივად ჩაანაცვლებენ იმ ხალხს. ესეთი ზოგადად ესეთი ჯობები, როგორიც არის კარტის მჩეხავი, რაღაც ის წარმდგენი, შოუს წარმდგენი, სრულიად ჩანაცვლებადი სამუშაო არის, ანუ თან მითმეტეს კვალიფიკაციას არ მოიხო კვალიფიკაციას და ძალიან მარტივად შეგიძლია ამ ესეთი ადამიანი ჩაანაცვლო. თან ამასთან ერთად მე მგონი დღეს ნახე რომ ილონ მასკი შემდეგ წელს იწყებს ჰუმანოიდი რობოტების წარმოებას რა და გაყიდვას, რომელმაც შეიძლება სრულიად ჩაანაცვლოს ადამიანური სამუშაო, რაც ხელით სრულდება. მარტივი სამუშაო. მარტივი სამუშაო. თუ სადღაც პატივს არ ქცემენ, იმ ადგილს უნდა მოშორდეთ პირველ რიგში. და დაიწყოთ ახალი სამსახურის ძერა. და ყველა თუ ესე გააკეთეს, მე უკვე თამასა იწევა. ხო, თითნებურად მომატებენ, ანუ იძულებულები. იძულებულები რომ თამასა იწევს დასაქმებულთა აღდგენაში. კაი, შემდეგზე გადავიდეთ. პოლიტიკური პარტიების გაერთიანება გვაქვს შემდეგი. ახალი დრო და გირჩი მეტი თავისუფლება გაერთიანდეს, რომელმაც გითხრეს, რომ დროა გირჩიოთ ახალიო. მანდ რომ ანუ ამ წინადადებაში ახალი. არა, ამ წინადადებაში რომელია საკვანძო შენი აზრით? დროა გირჩიოთ ახალი, ახალი, ალბათ ახალი. ეს ნიკა გვარამია მაინც იმას არწმობს რა. ნიკა არის ალბათ სავარაუდოდ წამყვანი ამ ორგან ამ გაერთიანების და ის რა ქვია, ის სახელისო ხოლმე მელიას და გვარამიას რა ერთად უწევ ხოლმე იმაში რა ქვია. ეთერებში. ეთერებში და ძალიან ვაბული ინგლისურად. საგზნობად აჩვენებს რომ შენ მეორე ადგილოსანი ხარ, რომ იცოდე, იცოდე შენი ადგილი. იცოდე შენი ადგილი. მე ერთადერთი იმას ვერ ხვდები რომ რატო უარყვეს ამ ხალხმა ნაციონალური მოძრაობის შემოთავაზება, რომელიც ითვალისწინებდა 15 კაცს ჩავსვლთო სიაშიო მხოლოდ ჩვენო და ნაციონალურ მოძრაობას დაახლოებით 20%-იანი რეიტინგი რო გავითვალისწინოთ, 30 კაცი გაყავს საპარლამენტო სიაში. ფაქტობრივად ნახევარი სიის თავის მანდატებს თმობდა ნაციონალური მოძრაობა იმისთვის, რომ ნუ თან ესენიც რო შედიან გაერთიანებაში, ამათაც ხო თავიანთი ხმები უნდა მიეტანათ რაღაც რა. რა თქმა უნდა. სადღაც ალბათ 30-40%-ზე შეიძლება ასულიყონ. ანუ შენი არის ესე უფრო ეფექტიანი იქნებოდა ამათთვის. გაერთიანება, ან ბევრად უფრო ეფექტური იქნებოდა, ბევრად და იდეა შეიძლება ის ხო ნაციები არიან რა. ბიჭო, ხო აი მე მაგალითად ვერ ვიჯერებ იმ ადამიანისგან რომ ნაცია რო არ, რომელიც ნაციონალური მოძრაობის თავმჯდომარე იყო და გაურკვეველი მიზეზით წამოვიდა ნაციონალური მოძრაობა და მეორე ადამიანი, რომელიც ნიშას გამო პირდაპირ ტიროდა.
პირდაპირ ეთერში და ანუ ამის ორი ადამიანიდან ვერ ვიჯერებ რომ ნაციონალები არ არის. Ну, ზურაზე და ელენეზე კიდე ცალკე შეხედულება მაქვს მე რომ ეს ხა არ არის განსახილველი, მაგრამ აი ამ გაერთიანებას საერთოდ ჯამში სერიოზულად ვერ აღვიქვა. შენს რა მოტივი აქვს? მაშინ რატო? არა, ეს ცალსახად ახლა ტექნიკური გაერთიანება არის რა, მე ესე უყურებო. ანუ ამ მომრჩეველზე როგორი მოქმედ, ანუ ალტერნატივა მისცეს, რა აი მაგალითად იმათ ვინც ნაცების ანუ ნაცები არის ასე. არა, მე მგონი რომ უფრო შიდა დაპირისპირების ამბავია, რაღაც გავლენებისთვის ბრძოლა. ამ გაერთიანებაში და მაგიტო ვერ მოახერხეს ნაციონალური მოძრაობასთან გაერთიანება. ხო, შეიძლება. მაგრამ მე მაინც მაგრამ რა მაინტერესებს იცი, აი ზურა მეტი თავის ზურა გირჩი მეტი თავისუფლება თა პოზიციონირებს როგორც ლიბერტარიანელი და მემარჯვენე და აი ნიკა გვარამია როგორც მემარცხენე და თუ ჩვენ რაღაც მინიმალური შინაარსიც არ არის საჭირო რომ გაერთიანოთ, ან მინიმალური თანხვედრაც კი არ არის საჭირო რა. მაშინ რატო არ უნდა გავერთიანდე ან ალტ ინფოს ან ნებისმიერ რომელიღაც ძალას თუ ტექნიკური გადალახვა არის მაინც და მაინც რა. ნუ ხა მაინც ის რაღაც წითელი ხაზები სიქით არიან რა ალტ ინფო. ხო, მაგრამ აი წითელი ხაზი ხუნა მაშინ კაფიოდ გავლო სად გაქ რა არის შენთვის წითელი ხაზი? ხო, არ ვიცი, მაგაზე მე მგონი ჟურნალისტთან თუ დაждებიან და ისაუბრებიან, აი ეს ვაკრა და გავიგებდით რას. ხო, რაღაცები ხდება და ვერ ხვდებით რატო ხდება და ეს გვაკლია მე მგონი ქართული პოლიტიკა. კარგი, მაშინ გადავიდეთ შემდეგ ნიუსზე. ქართული ოცნების, ქართულმა ოცნებამ კანონპროექტი დაინიცია, რომელიც დანაშაულებს შეეხება, ამ ინსტიტუტს. Ну, მოკლედ, ქართულმა ოცნებამ დაინიცია ამინისტრის კანონპროექტი. მე არ წამიკითხავ სიმართლე გითხრა. ანუ ეს თანამე ტრენდი არის, მაგრამ რაღაცაზე როცა ლაპარაკობთ, უნდა ვთქვათ, ეს წავიკითხე წინასწარ, ეს არ წამიკითხავს. მაგრამ რაც ფაქტები არის მოცემული, თელი დღის განმავლობაში 4 ციხე არის, 4 ციხე შიმშილობს. ხო, რაღაცა და შეგანგავდა. ქალების სხვადასხვა მატროსოვის ქალების ციხე ეს არის ერთ-ერთი. ითხოვენ რომ გაფართოვდეს. ითხოვენ რომ გაფართოვდეს და ბევრ მუხლებს შეხოს. ანუ როგორ არის? ძირითადად რა, რაც მოვისმინე და რაც წავიკითხე. ძირითადად ეხება კანონის პირველ ნაწილებს, რა, ძირითადად ყველა მუხლის პირველ ნაწილს. პირველი ნაწილი არის ყოველთვის შედარებით მსუბუქი, მსუბუქი სასჯელი რა და ისედაც შეიძლება უმეტ ისეთი მუხლები, შეიძლება რაოდენობრივად ბევრი მუხლი ჩანდეს, მაგრამ იმ მუხლით არავინ არ იყოს დაჭერილი, იმიტომ რომ ამ პრაქტიკის შემთხვევაში პროკურატურაც და სასამართლოც უკვე ისეთ პრაქტიკაზეა, რომ ან პირობითი სასჯელით, ან რაღაც განერიდებით უკვე უშვებს ამ ადამიანებს გარეთ რა და შეიძლება საერთოდ არავის არ შეეხოს, მე მგონი ეს არის რაღაც ისეთი ის დაიჭირონ რა პოზიცია, რომ რაღაც ვინმე არ წამოაძახოს, რომ ეკრიმინალებს რო უშვებს და რაღაცა და თან ვითომ ამინისტრიას აკეთებენ, მაგრამ ის უნდა წინასწარ. ქულების დაწერა ხო იმაზე უნდა იყოს, რამდენ ადამიანს გამოუშვებ. თუ არავინ არ გამოვიდა შენი ამინისტრიით. ნახე, არა, ჩემი აზრით მსუბუქ დანაშაულებზე გაცილებით მეტი ხალხი ზის. კი, რა თქმა უნდა. მაგრამ ძიმე დანაშაულები. და რას ფიქრობ, რომ საზღურს კვეთას არ ეხება? ო თან რატო არ ეხება რა საინტერესო? არ ვიცი მე პირდაპირ. ვინ ვინც ისეთი არის? შემოიპარა საქართველოსში? მგონი მიშაი. სხვა თუ იცით ვინმე დაგვიწერეთ კომენტარებში. არა, რამოდენიმე არის მე მგონი რა, 10-მდე ადამიანი საზღურის კვეთი, ანუ საზღურის უკანონო კვეთაზეა დაჭერილი. რამოდენიმე 10-მდე ადამიანი თორც. რა მოტივი ქონათ ჩვენთან შემოდიოდნენ? ალბათ დეტალურად. მაგრამ ფაქტია რომ მიშაი ეკონომიკური ზრდა, ან მანქანის პარტიებმა უნდათ სადმე და შეიძლება. ოკეი. კარგით, მოკლედ, თუ ქართული ოცნება ამ კანონპროექტს გააფართოვებს, ძალიან მოხალულები ვიქნებით, რადგან ბევრი ადამიანი გამოვიდეს თავისუფლებაზე. შემდეგი ნიუსი. Ну, მინიმუმ შევამსუბუქდეთ მაინც. ახლა, როგორც ვთქვი, 1-6 წელი ხდება. ხო, 1-6 წელი. 6 წელი თუ ზის ადამიანი, 1 წელი მოაკლდება. აჰა. ხო. ხო, რა შეიძლება. კარგი, არ ვიცი, მოკლედ. ხო, ვიცი, რა მაინტერესებს. პოლიტიკურ პარტიებს თუ აქვს ამაზე პოზიცია დაფიქსებული ამნისტიაზე? აა, მე როგორც ვიცი, გახარიები რაღაცებზე იძახთ. მე როგორც ვიცი, გირჩის ქონა კანონპროექტი, გაფართოებული უნდა და არა, გაფართოებული კანონპროექტი თვითონ დაინიცირეს, რომელსაც ხელისმომწერები იყვნენ ნაციონალური მოძრაობა, მე მგონი სტრატეგია აღმაშენებელი და კიდე რამდენიმე ელისაშვილის პარტიაც, ან საკმაოდ ლელო და გახარია არ შეუერთდა მხოლოდ მაგ კანონპროექტს ამ ინსტიტუტთან დაკავშირებით. Ну, რა თქმა უნდა, კოცებიც არ შეუერთდნენ და ალბათ ეს იყო მიზეზი, რომ თავიანთი კანონპროექტის შემოტანას აპირებდნენ. ან საინტერესოა, რომ სექტემბერში და იმას იზამენ, რა, შევა ეს კანონი. Ну, გასაგებია, რომ ემოციის მიტანა უნდა გარჩევნების წინ, რომ უთხრან ადამიანს, რომ აი ჩვენ გამოგიშვით და მოკლედ ხალხო ამას არ წამოეგოს არავინ. თუ ქართული ოცნება ეხა გამოგიშვებს, მეორე დღეს ისევ დაგიჭერს არჩევნების მერე და ეს არ არის
ამინისტია არის ერთჯერადი აქტი რა ჩვენ გვჭირდება სასამართლო რეფორმა რომ ამინისტია საერთოდ აღარ დაგვჭირდეს შემდგომში. კაი, შემდეგი მე მგონი ბოლონიუსი მაქვს მე და ეს ძალიან მნიშვნელოვანი თემა არის ჩემი აზრით და ესეც თქვა სალომეს ხედავ რა წერია. ხო, პრეზიდენტის სარჩელი უცხოელი გავლენების გამჭვირვალობის შესახებ კანონის გაუქმებასთან დაკავშირებით საკონსტიტუციო სასამართლოში შევიდა. ანუ ჩვენი ქალბატონი პრეზიდენტი თვლის რომ ჩვენ ყოველს დამოუკიდებელი საკონსტიტუციო სასამართლო. სიმართლეს იპოვის. ხო და უნდა ანუ კი მიესალმები რა თქმა უნდა რუსული კანონის ურამე გააუქმებს, მაგრამ ჩვენ საუბრობთ იმ საკონსტიტუციო სასამართლოზე, რომელმაც სალომე ზურაბიშვილი ევროპაში ვიზიტის გამო არაკონსტიტუციურად ცნო, სალომე ზურაბიშვილი ვიზიტი არაკონსტიტუციურ ქმედებად ცნო ევროპაში ვიზიტით ან არაფრის გამო. არაფრის გამო. ხო და აი და იგივე სასამართლოში უნდა. იგივე სასამართლოში უნდა და ეს ხო არ ფიქრობ რა ჩემი აზრით ეს სალომეს ხრიდან უბრალოდ რაღაცა პოზიციის ჩვენებაა რა. შეიძლება პოზიციის ჩვენებაც არის, მაგრამ ეს ქართული ოცნების წესი ხო და ხო არ ასხამს წყალს. Ну, ალაპარაკდნენ მაგაზე. Ну, რატო, ანუ თუ საკონსტიტუციო სასამართლო არ გჯერა თუ რატო მიმართეთ, მაგრამ აჰა. ხო, მაინც დააფიქსირა უბრალოდ ამ ეს აქტი იყო დაფიქსირება იმის რომ რუსული კანონი გასაუქმებელია. რას ფიქრობ, როცა პრეზიდენტმა თავის წარმომადგენელი გამოაგზავნა პარლამენტში და მოტივირებული შენიშნები არ ქონდა კანონის მიმართ. აი ეს რა იყო? ა ხო არ ვიცი, ეს არ ვიცი, მომზადებლობის ბრალი იყო ჩემი აზრით, რომ ის ადამიანი, რომელიც მისული იყო და სიმართლის მხარეს იდგა რეალურად, ვერ დაიცო თავის სიმართლე. და ანუ რეალურად ტელევიზორში შეიქმნა სურათი, რომ უარგუმენტოდ უნდათ ამ ძალიან დაჩაგრეს. ხო, ამ უარგუმენტოდ რაღაცას აყოლილი ხალხი არის, რომელმაც არ იცის რა უნდათ. ეს ის შეიქმნა სურათი მართველი პარტიის პროპაგანდისტული საშუალებების მხრიდან კი და ეხაც მე მგონი ესეც ზუსტად იგივე მესიჯს ემსახურება. ანუ აი ვიცი მე ზოგადად მე ზოგადად სალომე ზურაბიშვილის არ მჯერა. ოცნების კაცია ქალია. ქალია, ოცნების ქალია. ანუ ჯერ მე ვერ ხვდები ბიძინა ივანიშვილს რის გამო გამდგან, როდის გავდ რა მომენტში გავუდგა. გვარამი ამროვა გინა მე მგონი მაშინ. მაშინ არა, მაგის მერე მაშინ მიხვდა რომ ბიძინა იყო. მე მახსოვს რომ შადღაც შეხვდა ბიძინა ივანიშვილთან იყო ამ იმპიჩმენტის პერიოდში მისული და გადააფიქსირეს ტელევიზიაში. ანუ შეიძლება ხირო რაღაცა პერსონალური ის არის. ჩემი პირადი აზრით სპექტაკლთან გვაქვს ახლა საქმე, მაგრამ ამას უხეს დადასტურებით ვერ ვიტყვი, იმიტომ რომ არ ვფლობ ინფორმაციას, ამას დრო გვაჩვენებს, მაგრამ მისი ქმედებები კონკრეტული არც ერთი არ იყოს გადადგმული რეალურად ქართული ოცნების წინააღმდეგ. აი თუნდაც ქარტია რო გავიხსენოთ რა, ქარტიაში იყო მოცემული იუსტიციის საბჭოს წევრების დანიშვნა, რომელიდან ეხა ხო მოქმედი 8 წევრიდან 3 წევრი ისედაც სალომეს დანიშნულია და შესაბამისად ანუ რატო დანიშნა ისეთი ადამიანი, რომელიც ისეთ ქართულ ოცნებას ხარეს პოზიციონირებენ? არ ვიცი, აი მართლა ძალიან ამაზე მე მგონი რაღაც ცალკე უნდა რაღაც ცალკე გადაცემა მგონი საჭირო და ანუ მოკლედ ჩემი პოზიცია რომ არ ვენდობი რა სალომე ზურაბიშვილის. ხო, ქართული პოლიტიკა ისეთია რომ არ ვის არ უნდა იმ არავის არ უნდა არავის არ ამბობდნენ თუ რაღაც ესე ორი კაცი არის ეს ერთ ამბობდნენ და მეორეს ფიქრობდნენ მესამის აკეთებ რაღაც უდღეში ვარ რა. კარგი, რა სიტყვა ჩვენ დღევანდელ აუ ვიცი მე ხალხი შეაფასებს. ჯერ მე ძალიან მომეწონა ხალხო, მოკლედ თუ მოგეწონათ ჩვენი ეს ნიუსების გამოწყება, ხო ეხლა რა თქმა უნდა ჯერ ყველა ახლა პირველი ეპიზოდი გვაქვს, კარგად არ ვერ ვეკვევით ყველაფერში, ნელ-ნელა უფრო განვითარდებით. თქვა იმედია. და ხო, კიდე ვაპირებთ სხვა ფორმატის. ხო, სხვა ფორმატებიც გვინა, რა თქმა უნდა, მე მინდა ძალიან პოდკასტები გავაკეთო და მართლა ანუ ჩვენს პოლიტიკოსები იქნებიან თუ ცნობილი სახეები, აქტორები, ხო, დააფიქსირონ თავიანთი აზრი დღევანდელ პოლიტიკურ მოცემულობაზე. შინაარსობრივად, იცი რა გვაკლია, რომ აი შინაარსობრივად არ ლაპარაკო, რა სადღეგრძელოების იმით, რა ქვია, ზედაპირულად. ხო, ზედაპირულად და ასე გადიან ფონს წილიდან წლამდე რა. აჰა. მე მგონი ამარჩენებზე უნდა იყოს შეცვლა ყველაფრის. ნა, იმედია ნახოთ. კარგი. მოდი დავამშვიდობთ. კი. აბა ხალხო, კარგად იყავით. გამოიწერეთ ჩვენი არხი და დაგვილაიქეთ კიდე. ხო და დაგვიწერეთ რა კრიტიკულ კომენტარებიც იქნება რა თქმა უნდა. რა თქმა უნდა, ყველაფერს გავითვალისწინებთ. აი ზამენს შეურაცხყოფაზე ნუ. მოდიშით, ყველაფერს ვერ გავითვალისწინებთ, რასაც დამიწერეთ, მაგრამ ვეცდები მაინც. ხო რა, რაღაც ხوارი დაუცოთ. ხო. და რავი, თუ რამე შეიძლება ბევრი რაღაცა ფეხებზე დავიკიდო. თუ რამეს გამუჯობესების ხრო ამ რჩევას მოგცემთ, მივიღებთ.
სტუმრები ვინ მოვიწვიოთ რაღაცეებს. ეგ ის, ანუ იაქტიურეთ, რომ ჩვენს რაღაც мотиваცია ქონდეს. ჩვენ არავინ არ გოფინანსებს. ჩვენ არავინ არ გოფინანსებს. რაღაცა გვინდა, რომ რაღაც მე პროდუქტს თუ არაფერს გავაკეთე, პროდუქტი ახლა ყურში მკარნახოს. ეს არ უნდა თქვა. არ არის ეგრე მოკლედ, რაც ჩვენ მართლა ვფიქრობ და რაზეც გონია რომ სწორია, იმას ვლაპარაკობთ. ხო, რა საშუალო სტატისტიკური ქართველები ვართ და რაც გვაცრუხებს და რეალურად რა პრობლემებიც არის, ჩემი აზრით იმას გავახმოვანთ. ასე რომ წარმოდებას ისურვებ თქვენ და ჩვენც. დროებით კარგად იყავით. ტურობის მონავარმას თავისუფლება ქვია და როგორც მონავარ ბავშვს თავისუფლების გარეშე არ შეუძლია ჩემ თვალებშიც მონახავ ბავშვს თავისუფლება ბოლომდე თუ შეგიცნია რა მე მონახაზი თუ გააქვს შეცვალე სამყარო თუ კი ჯერ არ შეგიცვლია სუ შეგიცვლია და რაიმეზე და